Bodis sikhlis. Chemi brali ara ar. Mi aseti kheli gaqs. Mes kargatici tvindaches. Bichos, chveni kheli tundat ekali mogli. Culturisa da შემოქმედების ცენტრთან არსებულ მარენი აბესაძის სახელობის ახალგაზრდულმა თეატრ სტუდიამ მართვემ პირველი სპექტაკლის პრემიერა წარმოადგინა. Მაყურებელს მათ რაფიელ მამულაშვილის გამოც დაუჩვენეს, რომლის რეჟისურა ზურა აბესაძეს ეკუთვნის. Spectacli, scolas da dghevandel, qvelaze aktualur temas ekhmianeba. Damamtavrebeli klasi, gardamavali asaki da misi tanqlebi problemebit datvirtuli mozardebi. Matvis damakhasiatebeli silagit, megobrobit da siqvarulit. Spektakli gansakutsrebit damapikrebeli da gadasafasebeli mosstavleebis, mshoblebis da mastavleblebistvis iqo. Ramopikreba unda, qvelam dainakha mitzadze. Me ada minakha. Ats. Palot agarusina. Ახსანიშნა ვერომ ახალგაზრდული თეატრ სტუდია მართვე რამდენიმე თვის წინ ჩამოყალიბდა ზესტაფონის კულტურის და შემოქმედების ცენტრში, სადაც 30-მდე მოზარდი ეუფლება თეატრალურ ხელოვნებას. Მათ ამავე სპექტაკლით მონაწილეობა აქვს მიღებული მაკ ჯორჯის რეგიონალურ თეატრალურ ფესტივალში. Ახსანიშნა ვერომ ახალგაზრდული თეატრ სტუდია მართვე რამდენიმე თვის წინ ჩამოყალიბდა ზესტაფონის კულტურის და შემოქმედების ცენტრში, სადაც 30-მდე მოზარდი ეუფლება თეატრალურ ხელოვნებას. Დანაშავეს არ დაასახელებს დაისჯებით. დაისჯება კლასს. Არა ხალბატონო თარიღი. Შეიძლება და ახალ განცხადებას კიდევ ეწერეთ, თქვენ ცნობერ მია რეზოლუციას.